სალამ მეგობრებო. ეთერშია გადაცემა პროექტი ვერიტას. მე მისი წამყვანი ირაკლი მეფარიშვილი დღეს გთავაზობ ძირფას სტუმარს ლაშა ბაქრაძეს. მადლობა დაბადებისათვის. ლაშა მიხარია რომ ჩემი სტუმარი ხარ. და ჩვენ გვაქვს საშუალება ვისაუბროთ ჩვენს ჭირვარამზე, რომელიც ახლა გვაქვს, რომელიც მარტო ლოკალური არ არის. კი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, რომ გავიგოთ, რომ ისეთი ტოტალური, გლობალური გარდატეხის მომენტში იმყოფება კაცობრიობა, რომ საქართველოს ასაკურველია ჩვენი უპირველესი პრობლემა, მაგრამ საქართველოს ესე ცალკე განხილვაც არაფერს არ მოგცემს, თუ არ წარმოვიდგინეთ საერთოდ მსოფლიოში რა ხდება. და არა მარტო ჩვენ, არამედ სოფლიო შეიძლება ყველაზე ჭკვიანმა თავებმაც არ იცის, საითკე მიდის ეს ყველაფერი. კი. ძალიან უცნაური რამ არის და როგორ დავიწყოთ? აი ამ მაკროსურათით დავიწყოთ და ქვევით ჩამოვიდეთ, მოვიდეთ აი ამ ჩვენ სიგიჟემამდე. ეს სიგიჟე მარტო ჩვენთანაც არ ხდება, ხო? ალბათ ჯერ ეს გლობალური სურათი უნდა დავინახოთ საერთო ჯამში, რაც ჩვენს გარშემო ხდება და ეს რასაკვირველია, აი ჩვენთანაც ბრძოლას, ამ პრობლემების გადაჭრის გზას ბევრად უფრო აძლიერებს, ვიდრე ვთქვათ ჩვენ სხვა შემთხვევაში შეიძლება გვეფიქრა, ან თუნდაც ახლა გულახდილები რომ ვიყოთ თუნდაც ერთი წლის წინ არ ვფიქრობდით ჩვენს, მიუხედავად იმისა, რომ სიძნელეებიც ხადი იყო, პრობლემებიც ჩანდა, რომ აი აქამდე მივიდოდით, სადაც დღეს ვართ. და მომავალს რო უყურებთ, აი თითქოს და ძალიან რთულია განჭრიტო რა არის კიდევ წინ, იმიტომ რომ სადღაც კიდევ უფრო ოპტიმისტურადაც ვიყავით განწყობილები, თქვა ერთი წლის წინ. შეიძლება დღეს ყველამ გაიღიმოს და თქვა, რომ აი რა საფუძველი ქონდათ ოპტიმიზმისმა, მაგრამ ფაქტია, რომ არ მოველოდით, რომ აი აქამდე მივიდოდა ჩვენი ქვეყანაც და ჩვენს გარშემოც სამყაროც. და აი ეს არის ძალიან საბოლოო ჯამში ძალიან რთული მდგომარეობა, რომელსაც თვალი უნდა გაუსწოროთ. და მიუხედავად ამისა, ვიფიქროთ, აი რა შეიძლება გაკეთდეს, აი ამ ერთი შეხედვით შეიძლება თითქოს და გამოვალ მდგომარეობაში. გამოვალს ვეძახი არა, იმიტომ რომ აი საქართველოში რაღაც არ გადაწყდეს, შეიძლება საქართველოში ამე გადაწყდეს კიდეც, მაგრამ ეს სამყარო მართლაც ჩვენს თვალწინ ისე იცვლება, როგორც ვერავინ არ წარმოიდგენდა, ხო? აი ახლა არ მინდა რომ აიც დამეც იმაზე ვილაპარაკო რაღაცა გამჭრიტები დიხნის წინ, ჯერ კიდევ 2014 წელს, როდესაც 100 წლის თავი იყო პირველი მსოფლიო ომის და მე ამ პირველ მსოფლიო ომზე ბევრი მიმუშავია, მაშინ ვლაპარაკობდი, რომ სამყარო ძალიან ჩქარი ტემპებით იცვლება და მაშინ არაფერი ამ მსგავსი არ ჩანდა, ეს იყო უბრალოდ გრძნობა. და რომ აი ჩვენ ამ სამყაროს რომელშიც ვიმყოფებით, ვეღარ ვიცნობთ 7-8 წლის შემდეგ. და აი სწორედ ამის შემდეგ დაიწყო, შეიძლება პირველად ერთი შეხედვით არ ჩანდეს, რომ ამაში რაღაცა ლოგიკური კავშირია, მაგრამ ამასობაში სხვაებიც ამბობენ, არა მარტო მე, იწყება აი ეს პანდემია, რომელსაც აი ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქოს და სამყარო რაღაცნაირად შეაჩერა. მე ამ პანდემია როგორც კი მთავრდება, იწყება უკრაინის ომი და ამ უკრაინის ომის პერიოდშივე, აგერ 3 წელი გახდება მომავალ წელს თებერვალში ამ ომის დაწყებიდან შემოდის ტრამპი ამ საერთაშორისო და საერთოდ პოლიტიკაში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული რაღაცები იცვლება მართლაც სოფლიოში. და ეს არის ერთი ჯაჭვი ამ დიდი გარდატეხვისა, რომლის მოწვევები ჩვენ ხდებით. თან ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც შევესწარით და შეიძლება მივესალმებოდით კიდეც და უმრავლესობა მიესალმებოდა საბჭოთა კავშირისა და მთელი სოციალისტური ბანაკის ნგრევის დროს. ეს აი ჩვენი სამყარო
ფაქტობრივად ჩამოიშალა სამყარო, რომელიც არ გვიყვარდა. სამყარო, რომელსაც გვინდოდა რომ დანგრეულიყო და ჩამოიშალა მიუხედავად იმისა, რომ იქაც შეიძლება რამდენიმე, აი ერთი თქვა 5-6 წლით ადრე ასე არავის არ ეფიქრა. და ანუ რაღაცა გამოცდილება აი ამ დიდი ჩვენი გარემოს ძირეული ცვლილების გვაქვს. ეხლა ევროპაში როდესაც დავდივარ ხოლმე იქ კიდე უფრო დასავლეთ ევროპაში, იქ კიდე უფრო მეტად უჭირთ ჩემის აზრით გაგება ამის, იმიტომ რომ მათი სამყარო ისე არ დანგრეულა. და ვერც კი წარმოუდგენიათ აი რა შეიძლება ამ ყველაფერმა მოიტანოს. ისე როგორც ჩვენ არ შევეცდით. თანხმოვანი ის არის, რომ ის სამყარო, რომელიც აი ახლა იცლება, მუშაობდა. ეს არ არის სამყარო, რომელიც განსხვავებით საბჭოთა კავშირისაგან, მაგალითად, ანუ ეს გრევა ობიექტური მიზეზით იყო, ხო, მოცემული. ანუ მარტო იმას ვამბობ, აი გარკვეული გრძნობა მაინც აქვს ჩვენ, ხო? ამის თქმა მინდა. თორე ის სამყარო უნდა დანგრეულიყო, თავისთავად ცხადია და დასანგრევი იყო და გვინდოდა და ამისათვის ძალისხმევაც შეიძლება რამდენად შეგვიძლია არ დაგვიშურებია, ხო? ანუ იქ ღირებულებითი კონფლიქტი კი არა, პრაქტიკული მატერიალური კონფლიქტიც იყო რეალობასთან, იმიტომ რომ უბრალოდ სამყარო უკვე ვეღარ უზრუნველყოფდა ადამიანს მატერიალური პირობებით, ანუ მასლოუს პირამიდის ქვედა დონითაც უკვე და აქ კი მუშაობს აბსოლუტურად პირამიდის ყველა დონეზე და უცებ ჩვენ გვაქვს ღირებულებითი კრიზისი, რომელიც ხედავს თითქოს და გარდაუვალ აუცილებლობას, რომ რაც აქამდე აშენებულა მიადგეს ვიღაცა ეს მახრასავი და საფუძველშივე დაუწყოს გამოხრა. და მარტო ამერიკა ხო არ არის? მსგავსი პროცესები უბრალოდ წარუმატებლად განხორციელდა. ახლა გერმანიაში EFD იქითკენ საფრანგეთში მარი ლეპენი, ნუ ბრიტანეთში აი აქ ესეთივე რაღაცა სისულელე იქითკენ ბრექსიტით გამოვლინდა, ხო? ხო, ბრექსიტით იქ ძალიან ბევრი ამ გამოვლინდა და სხვათა შორის ბრიტანეთშიც ეხლა სხვათა შორის ბრიტანას ველაპარაკებოდი სულ რამდენიმე დღის წინ და უთხარი რომ დიდი შანსია თვითონ ლაპარაკობდა, იმიტომ რომ სტარმერი ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრი ბრიტანეთის არის ძალიან არაპოპულარული, ძალიან არაპოპულარული რაცა მე ვთხარი ალბათ რა ქვია, დიდი შანსებია ფარაჯი, ანუ აი ეს ექსტრემისტი მემარჯვენე რომ მოვიდეს თქო ქვეყნის სათავეში. რადგან იმას გაეცინა, არა ამას ბრიტანელები არ დაუშვებოდნენ, მე თვითონ მითხრა ცოტა ხნის შემდეგ რომ ეგრე მეგონა ბრექსიტიც არ იქნებოდა. კეთილდა. ახლა რა ქვია ფარაჯი რატომ არაო? თვითონ თქვა. ხო, მდგომარეობა მართლა ძალიან რთული არის, მაგრამ ეს იმიტომ გავიხსენე, რომ მაშინ დასავლეთში ხო დაიწყეს ლაპარაკი იმაზე, რომ ისტორია მთავრდება. ესეთი ისტორიის დასასრულს უნდა ნიშნავდეს, ისტორია ასოდეს არ მთავრდება, სანამ ადამიანი არსებობს, ხო? მაგრამ რაც ისტორია მთავრდება, ეხლა სრულიად სხვა ეპოქაში გადავდივართ და ასე შემდეგ და აი მის გაგრძელება მინდა რომ აღმოჩნდა რომ მაშინ კი არ დაამთავრდა ეპოქა ჩვენთვის ბევრი რამ დაამთავრდა მაშინ კი არ დაამთავრდა ეპოქა აი ეხლა ვართ ჩვენ სწორედ ეპოქის დასასრულში იმ ეპოქისა რომელიც შეგვიძლია ვთქვათ შედარებით უფრო პატარა ეპოქა რომელიც დაიწყო პირველი მსოფლიო ომით როდესაც მე თვითონ ვასწავლდი ხოლმე უნივერსიტეტში და სტუდენტებთან ხშირად გამომიყენებია აი ეს შედარება რომელიც ძალიან მომწონდა რომ არსებობდა გრძელი მე-19 საუკუნე და მოკლე მე-20 საუკუნე და ეს მოკლე მე-20 საუკუნე ამ საბჭოთა კავშირისა და სისტემის უნგრევით დასრულდა და აი ეპოქების ზღვარი ეგ იყო მაგრამ არა თურმე აი ეს ყველაფერი არ შეხებია დასავლეთს და ეხლა დრო მოვიდა რომ თუ კი ეპოქების ზღვარზე ვლაპარაკობ დასავლეთსაც შეეხოს იქაც ძირეული ცვლილებები მოხდეს და აი მაშინ დამთავრდება ეს ეპოქა და რა იწყება დაახლოებითაც კი არ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. იმიტომ რომ ერთი მხარეა რასაკვირველია ეს პოლიტიკური ცვლილებები, თუნდაც აი ფასეულობით ჭრილში რო ავიღოთ და მეორე მხარეა ტექნიკური ცვლილებები, რომელიც ყოველთვის, როდესაც ეპოქების ზღვარზე ვიმყოფებით, ძალიან მნიშვნელოვანი არის რასაკვირველია ეს ტექნიკური პროგრესი შეიძლება ვთქვათ, მაგრამ ამავე დროს ცვალებადობა, რაც დღეს ხდება აი ამ ხელოვნური ინტელექტის საშუალებით. და ესეც წარმოდგენა ძალიან ბევრი საუბრობს ამის თაობაზე, ძალიან ბევრი საუბრობს რას მოიტანს ეს ხელოვნური ინტელექტის ასეთი
ძლიერი შემოსვლა ჩვენს ყოველდღიურობაში და რომ ყოველდღიურად, არა ყოველწლიურად და ყოველთვიურად, არამედ ყოველდღიურად ეს ვითარდება, ის ვიცით რომ უამრავი აქამდე სამუშაო ადგილი, რომელიც არსებობდა, უბრალოდ გაუქმდა უკვე, კიდევ უფრო მეტი გაუქმდება, ამ ადამიანებს რა ბედი ეწევათ და საერთოდ საითკენ მიდის ეს ყველაფერი. ხო, ამაზე ბევრს ლაპარაკობენ, მაგრამ მიუხედავად იმისა, მე მგონია საბოლოო სურათი აი კი სად მივდივართ, აი თუნდაც ტექნიკური ცვლილებების მიხედვით ძალიან რთული წარმოსადგენია დღეს და ეს ყველაფერი რა როლს ითამაშებს საბოლოო ჯამში ადამიანზე. ისე როგორც მაგალითად აი ამ ღირებულებით ცვლილებებში, პოლიტიკურ ცვლილებებში ძალიან დიდ როლს თამაშობს სოციალური მედია. და იმდენად დიდ როლს თამაშობს ეს სოციალური მედია და ისეთი დიდი გავლენა აქვს საზოგადოებრივ აზრზე, რომ საბოლოო ჯამში აი ყველაზე ლიბერალურ წრეებშიაც კი არა მხოლოდ ექსტრემის მემარჯვენეებს და ექსტრემით მემარცხენეებში კითხვის ნიშნის ქვეშ ისმევა აი ის რისთვისაც ჩვენ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ რომ ყველაფრის გამოსავალი გვეგონა და გვეგონა რომ აი ამისათვის ღირს მართლა ბრძოლა და საქართველოში დღესაც ამისათვის ვებრძვით არჩევითი დემოკრატია. იმიტომ რომ აი ამ არჩევნებზე ეს სოციალური მედია ძალიან მოწყვლადი ჯგუფების საშუალებით წარმოუდგენლად დიდ გავლენას ახდენს და რამდენად მართლაც თავისუფალ საბოლოო ჯამში დემოკრატიულ არჩევანს აკეთებენ ადამიანთა დიდი ჯგუფები არჩევნების დროს ესეც კი უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ ისმევა. და თუ კი კითხვის ნიშნის ქვეშ ვსვავთ ამას, მაშინ უნდა ვიკითხოთ, კი მაგრამ რითი შეგვიძლია ჩავანაცვლოთ, ხო? აი რა შეიძლება თუ ეს არა, მაშ რა? ამაზე პასუხი არ აქვს. ამაზე პასუხი ახლა არის ექსტრემისტული ჯგუფები ამბობენ მონარქია უნდა ავადგინოთ. არა პრიმიტიული გაგებით ვამბობ მონარქიას, მართლა არის ესეთი ჯგუფები და საკმაოდ განათლებული ადამიანები. არა მონარქია რაღაცა ყოფილი დინასტიების აღდგენის თვალსაზრისით, არამედ რომ ვიღაც ერთი დიდი მოაზროვნე არის, რომელიც ამას ყველაფერს მართავს. აი უაღრესად საშიშია, მე უკვე ვიტყოდი, აი ასეთი ტიპის აზრების გავრცელებაც კი, მაგრამ ამას ხო ვერაფერი ხელს ვერ შეუშლის. ისე როგორც აი ხა მაგალითად ჯერობა ხომ რაღაცნაირად შეუშალოთ ხელი ამ სოციალური მედიის გავლენას. ვერანაირად ვერ შეუშლის. როგორც ამ ხელოვნური ინტელექტი აი შევზღუდოთ, კაი, აქამდე იყო რომ თქვათ რაღაცა თქვათ, აი შეზღუდვა ეხებოდა რაღაცა გარკვეული სექსუალური ან პორნოგრაფიული ტიპის შინაარსის მქონე ამბებს. კარგი რა ქვია 1 2 3 4 5 სხვადასხვა ესეთი ხელოვნური ინტელექტის ხელოვნური ინტელექტი ამას უარს იტყვის, მაგრამ მესამე და მეოთხე არ იტყვის ამასთან დაკავშირებით უარს. ანუ აი ეს შეზღუდვები არაფერს არ იძლევა სამწუხაროდ. და ძალიან ილუზორულია რომ წარმოვიდგინოთ რომ აი ამ განვითარებას რაიმე შეზღუდავს. აი ყველაზე მოგწონს თუ არ მოგწონს იმის მიუხედავად. კი, აი ყველაზე უცნაური და თვალშისაცემი მე მგონია ამ სოციალურმა მედიამ გახსნილობამ გამოიტანა ის რომ ადამიანებისთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი გახდა პრაქტიკული ღირებულებები, როგორიც არის აი მისი კერძო პირადი კეთილდღეობა, კერძო პირადი პატარა სამყარო, კერძო პირადი რაღაცა იდეალები და აი დიდი იდეალების მიმართ კითხვების დასმის შესაძლებლობა გააჩინა. აი ახლა ჩვენ როცა ვსაუბრობთ, ახლა ეპოქაზე რომ ვამბობთ ბოდიში რომ განსხვავდება, აი პირველ მსოფლიო აღარ გავაგზელე მე. საბოლოო ჯამში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმ თუ კი უფრო დიდ ეპოქებად დავშლით მსოფლიოს ისტორია, ჩვენ იმ ეპოქაში ვცხოვრობთ ჯერ კიდევ, რომელიც აი საფრანგეთის რევოლუციით იწყება, ხო? და აი სწორედ აი იდეების, აი ამ ადამიანის თავისუფლების, ადამიანის ღირსების და ასე შემდეგ და აი ეს დიდი გაგებით ეპოქის დასასრულში ვიყავით, ხო? და ამ ჩვენ გადასახედიდან ადამიანის ფსიქოტიპის იდეალის წარმოდგენა რომ ადამიანი იდეებია და ამ იდეის ერთგული უნდა იყოს, პრინციპის ერთგული უნდა იყოს და ახლა ეს ნეო ადამიანი, ნეო საზოგადოება აი ამ სოციალური მედიებით, აი ამ პრაქტიკული, პრაგმატული და მოქნილი რაღაცა იმებით, კი მაგრამ რატო?
აი რა საჭირო მეც საქართველო მე რა რუსეთს რატო ვერ დაუჯდება გვერდზე კი რასაკვირველია ხო ანუ ყველა ფერზე კითხვა ის რატომ ვერა მე რა მოხდა ახლა მოლაპარაკება ხო აუცილებელია კუბახიძე იქ რო წავიდა აი რატომ ვერა ანუ რა საჭირო რა საპროტესტებს საერთოდ იქ რა საჭიროა აი მოდი დავხედოთ აი ლურჯი ავტობუსი მოდის მაღაზიაში არის ყველაფერი. ნუ კვერცხით ცოტათი სინამდვილეში ის ლურჯი ავტობუსი მე ძალიან ხშირად მეწევს ავტობუსი არული განსაკუთრებით. ნუ შეუძლებელი ის არ არის ნათლა საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმ გაგებით როგორც არის მაგალითად იგივე ბევრისათვის ამასობაში უკვე მოძულებულ ევროპაში. ხო, იმიტომ ვერ შეეტენები უბრალოდ. ხო, ეს გასაკითხი. ეხლა მოდიში აი აქ რომ მოდიოდი, მეტროში ჩავედი. მეტროში ისე ხშირად არ მიწევს ხოლმე სიარული მეტროთი. წარმოუდგენელია, ეს არის ძალიან რთული კერა, ნუ აი არანაირად მართლა ელემენტარული იმებს, მაგრამ კი ცირედითაც კმაყოფილია ის ნაწილი საზოგადოების რომელიც აქ არის. ხო და აი აქედან გამომდინარე სულ იმაში შედან ბოდიში მომთხოვე გავუთავებ მანქანის პატრონებიც გაუთავებელ საცობებში აი ამ დღეებში განსაკუთრებით მას შემდეგ რაც ხალხს იჭერენ იმის გამო რომ ტროტუარზე ატოდ გეხავთო და აი იმ ნაძვის ხემ რომელიც გახსნეს ნუ წარმოუდგენელი საცობები გამოიწვია მაგრამ აი მე ყველაზე მეტად რა მაოცებს იცი აი ამ პრობლემების არ დანახვის დიდი სურვილი ისე როგორც მაგალითად ეხა განათლების რეფორმას მივადგეთ ხო ფაქტობრივად რასაც გვიყვებიან ეს არის სიგიჟე აი ეს უკუსლის ნათელი მაგალითია თქვა ელემენტარულად ვქო იყო 12 კლასიანი სკოლა და ეხლა 11 კლასიანი ეს ხო ყველასათვის გასაგები იყოს რომ რაღაცა გარკვეული უკუსლაა ხო 12-11-ით რატომ უნდა ჩანაცვლდეს ნაკლებით ხო მაგრამ აი როდესაც ადამიანი გამოდის პრემიერ-მინისტრის სახელად ხო და ამბობს რომ ერთ ქალაქში უნდა იყოს ერთი ფაკულტეტი აი მას რო ადამიანი იტყვის ეს ხო იმას ნიშნავს რომ აი დაახლოებითაც კი არა აქვს წარმოდგენა საერთოდ რა არის განათლება შემაშფოთებელია ძალიან ვერ ვიტყვით რომ გაუნათლებელი ადამიანია ხო ახლა დიპლომების თუ ვიმსჯელებთ მაგრამ აი მას რო ადამიანი ამბობს რაც საერთოდ არსებობს საუნივერსიტეტო სისტემა კაცობრიობის ისტორიაში ასეთი რამ მე მგონი არავის არ უთქვამს ხო ძალიან ხო და აი ამ ასეთ ელემენტარულ რაღაცებზე გვიხდება საუბარი და ვიღაც მერე გამოვა და იტყვის რომ არა ამაში არის რაღაცა დადებითი ძალიან ძნელია აი ასეთ პირობებში დისკუსიაში ჩაება და ადამიანს რომელსაც არ უნდა უბრალოდ არ უნდა რაიმეს გაგება მას რაიმე აუხსნა ეს არის უაღრესად რთული ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე თუნდაც აი გუშინ ადვოკატი დაიჭირეს ისევ ტროტუარზე დგომისას იმის გამო რომ პოლიციის თანამშრომლებს შეეცადა პოლიციის თანამშრომლებისათვის შეეცადა აეხსნა თუ რატომ არის არა ეს უკანონო კანონის თვალსაზრისითაც კი არასწორი მათი ქმედებები ხო ანუ აი ესეც არის ძალიან სერიოზული პრობლემა გარკვეულწილად სოციალურ მედიასთან აქვს კავშირი აი ესე მიუხედავად იმისა რომ არანაირი სოციალური მედია არა ადამიანს ელაპარაკებოდა და დაიჭირეს როდესაც აი რაღაცა ადამიანთა საზოგადოება დაიყო ბაბლებად და აი ამ ბაბლებიდან ძალიან რთული არის სხვა ბაბლთან ურთიერთობა არის უამრავი ადამიანი რომელიც ამას ცდილობს გუშინაც მაგალითად ამისი მცდელობა იყო რომ ადამიანურად დაელაპარაკო ასე ვთქვათ მეორე მხარეს და ის მეორე მხარე ასაკეთებს რომ იჭერს ხო რო შეეძლოს აი სხვა შემთხვევაში სხვა სიტუაცია წარმოვიდგინოთ აი ჩვენ საუბრობთ მაგალითად არ მოგწონს ჩემი ნათქვამი და იღებს რაღაც უგროს და თავს ჩამართხავ აი აქამდე მივედით სადღაც და ძალიან ჩქარი ტემპით მედის აქეთკან ყველაფერი მე აი ისევ განათლების სისტემას რომ დაუბრუნდეთ აი ამ რეფორმას თავად ამ რეფორმის ესეთი ვითომ და მასტური რაღაცა წინადადება 10000 მარად პროფესორა
აი ისევ ოპორტუნიზმზე დადებული ფსონი, რომ გარკვეულწილად თითქოს და ყურს რა ვიღაცას იყიდი ამეთი თავისი კოლეგის საწინააღმდეგოდ ზუსტად ეგ მექანიზმი და აი ამ ქალაქებში გადანაწილება ისევ იმიტომ რომ კონცენტრაცია აღარ იყოს მოსწავლეების დაუშვათ რაღაცა თბილისში აღარ მოხდეს მათი ასე თქვათ რაღაცა პოლიტიკური აქტიურობა ან ორგანიზმი. ამ დეკონცენტრაციაზე სხვათა შორის ჯერ კიდევ 90-იან წლებში მამაც შემიწერდა და ამბობდა რომ უნდა იყოს აუცილებლად რაც პრინციპში მეტნაკლებად მოხდა ახალციხეშიაც სასწავლებელი და უნდა იყოს სადღაც ავის ხაშურშიაც თქვა სასწავლებელი. ამაზე ლაპარაკი არ არის. აქ სრულიად სხვა დონეზე ვსაუბრობთ, ხო? როდესაც აი ხა მაგალითად გუშინ გამოქვეყნდა უცხოელი მეცნიერების პროფესორების წერილი. ამასთან დაკავშირებით და ისინი აი მთელი გულახდილობით, გულითადად უხსნიან, ასე ცდილობენ რომ აუხსნან ხელისუფლებას რომ თქვენ რასაც აკეთებთ ის გამოიწვევს მაგალითად სტუდენტების რაოდენობის შემცირებას. ან ეს შეაფერხებს ან საერთოდ შეწყვეტს უცხოურ უნივერსიტეტებთან ურთიერთობებს და რაღაცა საერთო პროექტებში მონაწილეობის მიღებას და ასე შემდეგ და ამ ხელისუფლების ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენლები ეცინება თვითონ ამბობენ რომ ეს უნდათ და ისინი კიდევ უხსნიან აი როგორი ცუდი შედეგები იქნება და ეს ცუდი შედეგი გვინდაო ამბობენ და რას მიხსნის ის აი იმდენად აჭრილია მდგომარეობა რომ ის ადამიანები ფიქრობენ რომ იქნებ ვერ ხვდებიან ესენი რომ აი ესენი ყველაფერი ცუდისკენ მიდის და აქამდე ეს ვინ არის ეს ხალხი ვისაც უცხოელი პროფესორმა ასწავლა რომელსაც საქართველოს რაღაც ურთიერთობა აქვს კავშირი აქვს იცნობენ საქართველოს სამეცნიერო დონეზე ქონიათ მათთან ურთიერთობა და ეს ენანებად უხსნიან რომ ეს დაინგრევაო და ამათგან ზუსტად ეგ ესენ გულში ფიქრობენ რომ ხო ამბობ ეგ მინდა ეგ არის ჩემი მიზანი რას მიხსნი რომ ეს იქნება შედეგი კი ეს არის ძალიან უცნაური და მთელს აი ამ უცნაურობას ალბათ ამძიმებს ის რომ შესტობები იმდენად მძიმეა ახლა არსებული ხელისუფლების რომ გამომდინარე ფაქტიდან რომ თუ ეს შესტომები გასწორდა იმით რომ მათ ძალაუფლება დაკარგეს მას მეშინათ რომ აი მაშინ რა გვეშველება ამიტომ ყველაფერი მისაღებია რაც შეგვინარჩუნებს ხელისუფლებას და ყველაზე უცნაური ის არის რომ ის საზოგადოებაში არ არის ადეკვატური აღქმა არსებული პრობლემატიკის არსებული საფრთხეების და რატომ დაგვემართა ეს ფაქტი ისე რომ აი საზოგადოება ვერაცნობიერებს მიმდინარე საფრთხეს მაშინ როცა მათ შვილს ეხება ეს არ მათ ეხება პირადად მოხუცსაც რომელსაც შეიძლება შვილიც არ ყავს მათაც ეხება ეს თავისუფლების შეზღუდვა და ყველაფერი ეს ხო მათ ეხება შეიძლება ადამიანს სრულად ფეხებზე ეკიდოს მართლა ეს ბოდიში მომთხოვს უფლისას და აი ეს რაღაცა საერთო ადამიანური საკაცობრიო ღირებულებები გასაგებია და იმაზე ფიქრობდეს როგორ გადარჩეს დღიდან დღემდე ეხლა აი დღეს მთელი დღე ამასთან დაკავშირებით არის საუბარი 255 ლარი შეიძლება თუ არა იყოს ადამიანს ხო როგორც რაღაცა მინიმალური შემოსავალი ისეთ ეხლა ხო სიგიჟეზე ვლაპარაკობთ ეხლა ამაზე საერთოდ შესაძლებელია დისკუსია არსებობდეს მართლა ეხლა სანამ დაიწყებოდა გადაცემა გავიხსენეთ ნანული შევარდნაძის სიტყვები რომ 14 მაინათაც შესაძლებელია თურმე კარგმა დიასახლისმა არჩინოს ოჯახი ხო აი ამ გახსნილობამდე ხო არ უნდა მივიდეთ მართლა აი ამ გახსნილობამდე რომ ვუნდკიცოთ ადამიანს რომელსაც 255 ლარი აქვს და შესანიშნავად იცის რომ ამით ვერ გადარჩება და ვუნდკიცოთ რომ არა შენ შეგიძლია თურმე გადაირჩინო თავი მიუხედავად ასეთი დაბალი შემოსავლისა მთელი თვის განმავლობაში ხო აი ეს არის ამორალობა ანუ საბოლოო ჯამში ის მაგალითად აი ისე რეფორმას რო დაუბრუნდათ უცხოელი სტუდენტების შემოდინების შეჩერება უნდათ
არ დაგვავიწყდეს აი ყველაზე ფაშისტური წრეებისათვისაც კი საქართველოში ეს ხალხი არ არის საშიში, იმიტომ რომ აქედან არავინ არ რჩება, თითქმის აქ, ხო? საერთოდ არავინ არ რჩება, ანუ ეს არ წარმოადგენს ამ თვალსაზრისით რაიმე მიგრაციულ პრობლემას. ხო? ეს ხალხი არის, რომელსაც ფული შემოაქვს საქართველოში. ამაზე მესმის, რომ ხელისუფლებას უნდა გარკვეული უნივერსიტეტების განადგურება. მე თაი ფაქტობრივად გამოცხადებული მიზანი არის ილიას უნივერსიტეტის განადგურება. უნივერსიტეტიც რო სარგებლობს, რომელიც მათი ასე ვთქვათ, პოლიტიკის ერთგული არის. ხო და აი მას დავამთავრებ, უბრალოდ რო არ შემოვა ეს უცხო, კაცო, ქვეყანას ხო ამით რაღაც გარკვეული თანხმობა, ის უნივერსიტეტი ხო არ იღებს მარტო. იმაზე ავლაპარაკობ, აი ამ NGO-ების ტოტალური განადგურებით საქართველოში. დიდი ფული, როგორც თვითონ ამბობენ, ამიტომ ჭირდებოდათ ეს კანონი, რომ დიდი ფული შემოდიოდა. ამ ფულს ეს ადამიანი ხელფასახით იღებდნენ და აქ ხარჯავდნენ. და მეორე და უკვე გადასახადებს იხდიდნენ. ეს დიდი ხვრელი რითი უნდა შეიფსოს? მაგალითად, ანუ ძალიან ხშირად უნდა ითქვას ისედაც, ბევრი სხვა მაგალითს მოყვანა შეგვიძლია, არალოგიკური შეიძლება მოგეჩვენოს ქცევა იმათი, ვინც ძალაუფლებაშია. რომ კი, მაგრამ რატომ აკეთებენ ამას? რამდენიც უნდა ილაპარაკონ იმასთან დაკავშირებით, ორნიშნიანი ზრდა არის ეკონომიკის და მე და თქვენ ხო ვერ ხედავთ ამას ვერანაირად ჩვენს საკუთარ ცხოვრების სტილზე პირიქით უარესდება და უარესდება. ის რომ რა ქვია აი ამ 215 ლარსაც კი აღარ მისცემენ ზოგიერთს და ესეც აღარ ექნება ამაზეც დავინახავთ. ეს ძალიან რთულ სერიოზულ ეკონომიურ პრობლემებს გამოიწვევს. ეს იზოლაციონიზმი, რომლისკენაც ქვეყანა მიდის, იმის იმედად ყოფნა, რომც მართალი იყოს სრული ფეიკი რაც არის, აი ეს არაბები რო დიდ ფულს ჩადებენ ერთჯერადად სადღაც, ეს ხო ქვეყნის განვითარებას არანაირად არ შეუწყობს საბოლოო ჯამში. ხაც ეს ხო ერთი პატარა სეგმენტია მართალიც რო იყოს იმ შემთხვევაშიაც, ხო? და აი ძალიან ხშირად სწორედ ეს რომ ქცევა ხშირად გეჩვენება ალოგიკური, ისე როგორც მაგალითისთვის მესმის რომ აღიზიანეთ, მესმის რომ ცოფდებიან პირდაპირ იმაზე რომ ხალხი რაღაცას აპროტესტებს და ბრძანება აქვთ მიღებული რომ ეს რამენაირად უნდა მოიგუდოს. ყველაფერი ცადეს, ჯარიმები, ციხეშესვა ადამიანების და ასე შემდეგ და მაინც პროტესტი არსებობს ქვეყანაში, ხო? და ეხლა უკვე ტროტუარზე დგომაც არ შეიძლება. ეხლა ლოგიკურად რომ იმჟელოს ვიღაცას, ვისაც მართლა თავის ცუდათი მაინც რწმენა აქვს, არ აქვს შიშები და არა მხოლოდ ბოღმით მოქმედებს, რას უშლის მაგალითად ამ ადამიანების დგომა ქუჩაში, ხო? რას უშლის იმ ტროტუარზე დგომა რუსთაველიძე მთავრობის თუ პარლამენტის წინ, ხო? ხო, არა, ხო, ეს ხო არა ლოგიკური არის. ეს არის მხოლოდ შიშებით, ნევროზით და აი ამ სიძულვილით, წარმოუდგენელი სიძულვილით ადამიანების მიმართ ნაკარნახევი ნაბიჯები. აი ეს არის ყველაზე საგანგაშო და საშიში მე მგონი ჩვენს ყოფაში, რომ ჩვენს ხელისუფლებაში არიან ადამიანები, რომლებსაც აი არ მოვერიდები ამ სიტყვას. ეზიზღება ის ადამიანები, ვინც მას არ მიყვება, ან მისას არ იზიარებს. ანუ ეს ხო არ არის, აი უბრალოდ მაგალითად ჩემი პოლიტიკური ოპონენტია, საჯარო პოლიტიკური მტერია, ესეთი კატეგორიაც არსებობს პოლიტიკურ მეცნიერებაში, ხო? აქ არის აი ძალიან კერძო, ძალიან უშუალო, ძალიან პირადული ზიზღი და ეს ზიზღი იზრდება. ეს ძალიან საშიშია ნებისმიერ საზოგადოებაში წლების წინ, აი არ ვიცი, რა ქვია, ტელევიზიაშიც მithქვამს და შეგიძლიათ ამოიღოთ იქიდანაც, რომ წლების წინ მithქვავს უკვე ჯერ კიდევ არ იყო აი ეს ტოტალური კატასტროფა დაწყებული, რაც მე ვთვლი, რომ აქ საქართველოში დაიწყო სწორედ უკრაინის ომის შემდეგ, აი ეს ტოტალური შემოტრიალება, ხო? არ იყო დაწყებული და მაშინაც ვამბობდი, რომ აი ხელისუფლება, რომელიც ზისხს თესავს გაუთავებლად საზოგადოებაში, იმის მაგივრად რომ რა არის ხელისუფლების პირიქით რაღაცა საზოგადოების კონსოლიდაცია გამოიწვევს, რაღაცა გარკვეული მიზანი დასახოს სახელმწიფოსათვის, ერისათვის, რომ აი იქითკენ მივდივარ და ეს გვინდა. არა, აი მუდმივად მუშაობდა იმაზე, რომ საზოგადოება ყოფილიყო გახლეჩილი და ამ გახლეჩილ საზოგადოებას ერთმანეთთან კომუნიკაციის საშუალება დაეკარგა. უკვე რამდენი წელია, რომ თქვათ
ხელისუფლების წარმომადგენლები აღარ დადიან უბრალოდ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ ან კრიტიკულ მედიაში, ხო? ესეც ხო ნაბიჯია, რომელიც რაღაცა მომენტში გადაიდგა. ანუ სრულიად ჩაიხსნა დიალოგის თემა საზოგადოების შიგნით და მუდმივად ხდება აი ამ ზიზღის დათესვა და სურვილი იმისი, რომ ეს საზოგადოების გახლეჩილი ნაწილები ერთმანეთს დაეჯახონ. არა დაეჯახო, გვიმეტები რომ წადით. აი ეს არის. ხო, რასაკვირველი, ეხლა ეგ არის, რა ქვია, რომ წადით. და რო წახვალთ, იქაც არანაირი უფლება არ გექნება შენ, როგორც საქართველოს მოქალაქედ, აი მოზეგავლე მოახდინო, იმიტომ რომ ჩამოართვეს ამ ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომელიც საქართველოს ძალიან დიდ როლს თამაშობენ, ძალიან ბევრ რამეს აკეთებენ, ეს არ არის მხოლოდ ფულში არ განისაზღვრება ეს ექიმები ვიცით, რომელიც აქ ჩამოდიან და ოპერაციებს ატარებენ და თქვა კოლეგები ჩამოყავთ და ასე შემდეგ. მეცნიერები ვიცით, რომელიც აი აქ სწორედ ამაზე მუშაობდნენ, რომ ქართველი მეცნიერებს იქ შეეძლოთ რაღაცა პროექტების განხორციელება და ასე შემდეგ. ეს ადამიანები ძალიან დიდ როლს თამაშობენ საქართველოსაც. ვიღაცა შეიძლება იპარავდეს, მაგრამ დიდი ნაწილი არის წესიერი ხალხი, ხო? აი ამ ხალხს ართმევენ, რა ქვია, ხმის უფლებას. ანუ ფაქტობრივად ერთი ნაბიჯია იქამ დარჩენ, რომ მოქალაქეობა რა არის მოქალაქე არის ადამიანი, რომელმაც უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ ქვეყნის მართვაში. აბა რაში გვჭირდება მხოლოდ პასპორტი და დაგვიცავ საქართველოს საკონსულო რამე სერიოზული პრობლემა რო კონდეს საქმე თუ რა იქნება. ხო? თან მით უმეტეს ეხლა ვინც ხავთ გაგზავნილი, ეს არის დიპლომატიური კორპუსის ტოტალური ჩამოშლა, რაც ეხლა ხდება, რა ქვია, საქართველოში. ეს არის ადამიანები, რომელსაც არაფერი არ აინტერესებს გარდა საკუთარი კეთილდღეობისა და სულიად არ ვინც წესიერი ადამიანი იყო, უკვე კარგი ხანია წამოვიდა საგარეო საქმეთა სამინისტროდან, იმიტომ რომ რაზეც ეს ხალხი მუშაობდა, იმაზე უთხრეს, რომ ეს აღარ არის, რა ქვია, ჩვენი მიზანი, აღარანაირი ინტეგრაცია დასავლურ სტრუქტურებში აღარ გვინდა, დაანებეთ ამას დავით და აი ეს საოცრება, საგიჟეთი, რასაც ესენი აქ აწყობენ, ის უნდა გაამართლონ, რო არ ვიხმარო რუსულის თუ გააправონ იქ სადღაც და რა ქვია, წესიერ ადამიანს ეს არ უნდა. კატასტროფაა. ანუ ჩვენ ამ 30 წლის განმავლობაში ვამგვალებ ახლა ციფრს, მაგრამ მაინც ამ 30 წლის განმავლობაში რაღაცა ავაშენეთ. აი ნუ ჩვენ ავაშენეთ იმ საგარეო პოლიტიკაში კონკრეტული ორი კურსი გვაქვს. ევროკავშირი, ნატო, შექმნით იქ პისეკი, შექმნით იქ სუამი. ანუ ყველას რაღაცნაირი უნისონში ისეთი მიმართულება აქვს, რომ ყველა ევროპული ინტეგრაციას დიდ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობას გულისხმობს და უცებ აი ახლა ჩვენ გვაქვს ისეთი აბსურდული, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, რომ 30 წლის ნაშრომს დაჯახით მივადექით და აი ხო ვჩეხავთ ამას და მე არ ვიცი ახლა ვთესავთ ისეთ ბედლენში უარგის მიწაში რაღაც ახალ პოლიტიკას ჩინეთი როდის ქონია ტრადიცია ვინ რა კულტურული კავშირები გვაქვს რა პოლიტიკა არა აი ჩინეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა ეხლა ცხადია იზრდება და ამას ანგარიში უნდა გაუწიოთ ამაზე არა მე მაგალითად ხშირად ვამბობ მე და ჩვენ და ასე შემდეგ მაგრამ ამ შემთხვევაში აი ამ საუკუნის დასაწყისშიც კი რომ ვიღაცები რომ მეკითხებოდნენ ხოლმე რა ენა ვასწავლოთ ბავშვი გეუბნებოდი ჩინური ასწავლეთ. ეხლა ის მეორე სიგიჟეა რომ ყველა მოცოთ ჩინური უნდა ვისწავლოთ მასწავლებელს ადავიყვანთ და ასე შემდეგ ჩინელი კი ბევრია მაგრამ ყველა მასწავლებლად შეიძლება არ გამოდგეს. ხო მაგრამ არა ესეთი რა ქვია ჩინეთის მნიშვნელოვანია მაგაზე არ არის ლაპარაკი მაგრამ არსებობს მართლაც რაღაცა სრულიად სხვა ღირებულებითი კავშირები და აი ის საზოგადოება რომელშიც შენ გინდა იყო ეხლა ხშირად მაგალითად ეს ფსევდოპატრიოტები რო არიან საქართველოში ამბობენ ხოლმე რომ არც ევროპა გვინდა არც აზია გვინდა და აი კავკასიელები ვართ მე მართლა მთელი 90 წლების განმავლობაში, როდესაც ვიღავ ყველა დემონსტრაციაზე ბერლინში თუ სხვაგან, ყოფილად ჩეჩნების მხარდასაჭერზე, იმიტომ რომ თვლიდი რომ ეს იყო წარმოუდგენლად უსამართლობა, რაც ჩეჩენი ხალხის თავს დატრიალდა. ისე როგორც რა ქვია უკრაინელებისათვისაც ყოველთვის ვიქნები, მიუხედავად იმ დიდი პრობლემებისა, რომელიც წინაშეც უკრაინა დგას და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ჩეჩნებისათვის, პატარა ჩეჩნეთისათვის, ხო, ყოველთვის დიდი სიმპათია, მაგრამ სულ არ მინდა რომ ერთად ვიცხოვროთ ერთ სახელმწიფოში და რაღაცა იმაში არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ ყველამ ერთად ჩოხებით ჩავიცვათ და დილით და საღამოთი ლეზგინკა ვიცეკვათ. რა თქმა უნდა, არა, ამ კულტურულ კავშირზე ის და მაინც გენეტიკაზე ლაპარაკობენ რაღაცა სიგიჟეებს ხო მაგრამ მიუხედავად ამისა
ნიშნულოვანია ეს ჩინეთი, მაგრამ შენ რისთვის ხარ ჩინეთისათვის მნიშვნელოვანი, ხო, ძალიან პატარა ხარ. ხო? იქნებოდა ეს მართლაც არის საქართველოს ფუნქცია, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია იყო და იქნება ხიდი. ტრანზიტი. თუ ამ ხერხზე ჩაანგრია ეს ხიდი, რა მე ჩინეთს აღარ აინტერესებს შენთან მეგობრობა, ხო? ხო, ანუ სრულ საგიჟეთში ვართ, ეს მართლა რაღაცა უნდა წასულიყო, აბა არ უნდა წასულიყო სადღაც აშხაბადში. პუტინი რო გვერდში გადავდოთ. აი რა ხო? მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ამბავი იყო იქა, რომ იყო 30 წელი თურქმენეთის ნეიტრალიტეტის. აი ეს ნეიტრალიტეტი ხო ხედავთ ეხლა ძალიან თითქოს ეს ნეიტრალიტეტი რაღაცა პანაცეა იყოს პრობლემების გადაჭრის, ხო? რა არის ეს? როდესაც გვეკითხებიან რომ კი, მაგრამ რატომ უწოდებთ მათ რაღაცა რუსულ მთავრობას? იმიტომ რომ რუსეთს უნდა ეს ხო და ისინი ასრულებენ აი ამ დაკვეთას. კი აღარ გაერთიანდი აღარავისთან, აღარ ყავდეს მეგობარი და იყავი თურქმენეთივე ჩაკეტილი, ერთ-ერთი ყველაზე ჩაკეტილი ქვეყანა დედამიწის ზურგზე. კი ბატონო, ეს ხო არ არის მართლა ნეიტრალიტეტის პრეცედენტი, ვიცით სადაც არის, ეს არის ვენის კონგრესიდან მოყოლებული შვეიცარია. ამის საშუალება ჩვენ არ აქვს და არც იქნება ამის საშუალება და ჩვენ რა გამოსავალიც თეორიულად მოუძებნეთ იმას გადახედვა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა და არ სჭირდებოდა, მაგრამ აი თორმე არა. ახლა იმ ვიზიტში როცა ადამიანებს სურთ რაღაცა თითქოს დიპლომატიურ რა ვიცი ილეთა თუ ივენთა წარმოადგენონ ეს ისა მოიცა რაიმე შეთანხმება წამოიღო, რაიმე კონკრეტული მოქმედება მიიღო, რაიმე ბენეფიტი მიიღეთ, იქ დაფიქსირდა აი მთელი ამ პროცესის თავარი სათქმელი, თავარი გზავნილი საერთაშორისო საზოგადოებისთვის პატრონოთ იდგა. დიახ, თავარი გზავნილი არის, ანუ სენიორის აღიარება. აი ეს მოხერხდა და ახლა ვიღაცას თუ ამის დანახვა არ უნდა, რახანი ის კონკრეტულად ხელი ერთმანეთს არ ჩამოართვეს, ერთმანეთთან არ იჯდნენ და იქ არ გამოაცხადა, რა ვიცი მე აშკარა ჟესტია მორჩილების, ეს კი არ არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ იქ არაფერი არ წამოიღო, იქ წასულით და იქ იმის გვერდზე იჯდა. ეს არის სენიორის აღიარება. იმის შემდეგ რაც ომიც ხდება საქართველოს ბედიო გითხრა პირდაპირ ხა მეტი უფრო ღიად რა გითხრა. საერთოდ ეხლა ჩვენ ხო არ უნდა მოვიტყუოთ თავი რომ რაღაცებს მართლა ღიად არ ამბობ. ბევრ ამას ამბობ ღიად. ერთადერთი მასალა ლაპარაკობენ რითი მოგწამლეს გასულ წელს. ეს მოწამვლის ამბავიც რომელსაც საზოგადოების რაღაცა ნაწილმა ჭამა ერთი თავიდანვე დაიწყეს იმაზე საუბარი რომ ეს რაღაცა კონკრეტული კამიტი არ არის. კაი კამიტი არ არის და სხვა რაღაცა მომწამლავი გაზია, ხო? მე ხო ჩემთვის ვერტია სახელად რა ქვია რითიც მომწამლეს. ვამბობ რომ გვითხარით რითი რა გამოიყენეთ. ამის პასუხი თურმე გამოკვლევის არის ის ეხა აი ეს პატარა დეტალებშია ხოლმე ყოველთვის ხო 4-სა და 5 დეკემბერს გამოვიყენეთ ეს. ეხა ბოდიში რა ქვია ჰელი მიმდინარეობდა ადამიანების გასწრაფცინიან 4-მდე რა გამოიყენეს. ეს 28-დან 4-მდე რა გამოიყენეს. აი მაგალითად ამ კითხვაზე გავხსენ პასუხი. და მართლაც აქვს საერთაშორისო გამოძიება დანიშნულ მისცენ საშუალება საერთაშორისო გამოძიება მოხდეს. და იქნებით ყველანი მაყოფილი ყველანი არა აი რაღაცებზე როცა არ უნდა თქომე საუბარი გავაკეთეთ გამოძიება წერტილი მორჩა. არა ბატონო, ეგრე არ არის რა ქვია, სანამ ჯერ კიდევ სული გვიდგას, პასუხი უნდა მოეთხოვოს ყველას იმ დანაშაულებისათვის, რაც აქ ჩაიდინეს. იმიტომ რომ ეს არის ქართველი ხალხის წინაშე მართლა დანაშაული, აი ეს პოლიტიკის ტოტალური შემოტრიალება, ამ იზოლაციონისტური პოლიტიკა, რომელსაც ესენი ეწევიან და უნდათ რომ საქართველოს მეგობრისა და მეგობარსაც არ ვიხმარდი, რა ქვია, პარტნიორების გარეშე დაგვტოვონ რომელთანაც ერთად მეტნაკლებად კარგად თუ ავად თანამშრომლობდი ეს თანამშრომლობა უკეთესდებოდა და აი მართლა საზოგადოება რა აქამდე თვითონ ესენი ამოდა იზეიმეს რომ ევროკავშირმა უარი არ უთხრა საქართველოს რომ გახდა წევრობის კანდიდატი და მე უცბად შემოტრიალდა და ამბობენ რომ არ არის. აი ამ ხალხს რაღაცა პატარა ხო გონი უნდა დარჩეს აქვე გუშინ ასე იყო დღეს ასეა და აქვე რა შეიცვალა ასეთი ძირეულად ამ მოკლე პერიოდის განმავლობაში ამ ევროპის კავშირში და საერთოდ ევროპაში. იგივე ტერმინებს ხმარობენ, იგივე ტერმინებს იმეორებენ, რომელიც რუსებისათვის და ევრობიუროკრატია. მანამდე აი ამ ტერმინების გამოყენება deep state-ზე და იმაზე აღარ ვლაპარაკებ, ამაზე ბევრი არის უკვე ხო ლაპარაკები.
მიღწევი, სუფთად იგივე ტერმინოლოგიას ხმარობენ, რასაც მოსკოვში არის მიღებული. ცოტაღა აკლეთ, ახლა გუშინ წინ პუტინმა უკვე იქამდე დაეცა და იქამდე აი მანამდე ცდილობდა რომ რაღაცა სახელმწიფო მოღვაწე სახე ქონოდა და მედვედევი იყო იმისათვის რომ ჭუჭყიანი ლაპარაკისათვის და გუშინ უკვე ღორები უწოდა ხო ევროის კავშირის ღორებიო თქვა უნდა ის მასე დიდი დაგუგლა მიდიოდა ანუ ეს ყოფილა რაღაცა შედარებით ახალგაზრდა ღორი არც გოჭი მთლად არც მთლად უკვე ხო აი ხო ბურბაკები შეგვიძლია ვთქვა ხო კაია უწოდა აი ამ დონემდე მივედით ეხლა ისედაც როგორც იგინებიან როგორც ლაპარაკობენ ამაზე თითქოს რაღაცას წარმოადგენენ თვითონ და აი ვიღაცა კაია კალასი იქ არ მოსწონთ იქ ვიღაცა არ მოსწონ აქ გერმანიის პეტერ ფიშერს აღარაფერი აღარ დარჩა რაღაცა აი ჩარჩო როდესაც მელაპარაკებია ეს ადამიანები რაღაცა ტრადიციების შენარჩუნებას არა უბრალოდ უზრდელები არიან ხო რა ქვია რაზე ვლაპარაკობთ რა ქვია ეს არის რა ქვია რაღაცა ტრადიციული ფასეულობა რომ უზრდელი იყო ესე გაიზარდა მთელი ეს ესე უნდა გაიზარდოს მომავალი თაობები ესე უნდა ილაპარაკონ ხო სხვათა შორის მე არ მახსოვს რომ აი კონკრეტული ესეთი დეფინიცია ქონდეს ავტოკრატიას რომ რაც უფრო ბრიყულია რეჟიმი უფრო მეტად ავტოკრატიულია მაგრამ რაღაც ეს დამახასიათებელი თვისება აშკარად ყველა ავტოკრატიას აქვს აი თუკი ჩვენ ვლაპარაკობთ უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში თავად დემოკრატიის რაღაცა კრიზისი და მგონი ეს ფაქტიც სახეზე არის ეს კრიზისი ყველაზე მეტად ჩანს იქ დიდი სიბრიყვის და დიდი სიჩლუნგის მატებაში და აი ჩვენს ყოფაშიც აი ეს თუნდაც ეს deep state და ეს ისინი და აი ზუსტად ესეთი რაღაცა ძალიან არალოგიკური ერთმანეთთან შეუთავსებელი რაღაცეები ძალიან გავს იმ კურიოზულ კარიკატურულ რეჟიმებს რომელიც ცნობილია თავისი სასაცილო შემთხვევებით აქედან მოგვეცინებოდა და ვინი ფიქრობდა ხა ჩრდილოეთ კორეის მსგავსი ჩვენ სასაცილო რაღაცებში აღმოჩნდებოდით ხო ანუ ახლა ამ რეჟიმში ჩვენ ვიხილეთ სამთავრობო არხებზე რომ BBC არის რაღაცა კანტორა და ამიტომაც რა ხო ესე თვლიან უჩივლონ ჩვენც ხო იგივე აზრის ავთ აი რაღაცაში ჩვენი აზრი დაემთხვა უჩივლონ გავარკვიოთ ერთად BBC-სთან ერთად არა იმაში კი არ უჩივლონ რა ქვია ხაშურში სადღაც თავიანთ სასამართლოში ლონდონის სასამართლოში რომელმაც ბიძინა ივანიშვილის მხარი დაიჭირა ხო სასამართლოში რომელმაც აი გვაჩვენა რომ როგორი დამოუკიდებელია deep state-ის მიუხედავად ხო აი იმ სასამართლოში უჩივლონ მაგრამ აი მე ეს აი შენ როგორ ფიქრობ ესეთი რეჟიმები ეს უფრო აი კოლექტიური ასე ვთქვათ არალოგიკური კოლექტიური მოქმედების თუ აზროვნების არალოგიკური ასე ვთქვათ შედეგებია თუ ერთი ადამიანია ყოველთვის აი როცა ესეთი სიბრიყვია გვაქვს სისტემურად ეხლა აქ ვიცით რომ ერთი ადამიანი დგას ყველაფრის უკან ხო რუსეთშიაც ჩვენ ხედავთ რომ ერთი ადამიანია იმიტომ რომ ეხლა რაც ეს ამბები საქართველოში აი ასეთი ცხადი და სასტიკი გახდა ბევრად უფრო მეც უსმენ რუსეთს. ეხლა მანამდე ხო დამოკიდებულება ქონდა ასეთი რომ ამხელა რუსეთში როგორ არ გაუწიეს წინააღმდეგობა პუტინს, ხო? და რუსები სუსტები არიან, დემოკრატია არ უყვართ და ასე შემდეგ და ჩვენთან ეგეთი რამე არ მოხდება და ეხლა ხედავთ რომ უარესიც შეიძლება მოხდეს თურმე ჩვენთან. ხო? ანუ ეს კრიტიკული დამოკიდებულება თუნდაც საშუალო რუსეთს ძალიან ესე იგი შეირყა ხო და უყურებ ხოლმე და იქაც სულ ამაზეა ლაპარაკი რომ აი როგორ შეეძლო ამ ერთმა ადამიანმა როგორ მოახერხა რომ ესე ტოტალურად ეს რუსეთი აი ამ დღეში ჩაარდო რა დღეშიც რუსეთია შიდა დამოუკიდებლობა თავისუფლება ეს ერთი საკითხი და მეორე არის აი ეს ну თქვა ყინიმი ჩაიგდო ხელში ხო მაგრამ მე რატო დაიწყო ომი უკრაინაში ხო ამითი ხო მოიმატა უკვე და ამითი უკვე რაღაცა თავისი დაგდებული რეიტინგი აწია და როგორ შეიძლება იქ ეს მოხდა დიდი დანაკარგების გარეშე ყირიმის შემოერთება და როგორ შეიძლება რა ლოგიკა არის იმაში რომ მილიონზე მეტი ადამიანი მოკვდა უკვე რუსის მხრიდან ამ ომში
და როგორ შეიძლება ამითი ადამიანი მოვიდოს რომ თავის ძალაუფლებას გაიმყარებდა და რა ძალაუფლება უნდა გაიმყაროს, როდესაც ისე მყარად ზის და საერთოდ აღარ არსებობს აღარანაირი შემაკავებელი იმისი რომ პუტინი მარადიულად აირჩიონ სანამ ცოცხალი იქნება და თუ იცოცხლებს როგორც მას თვითონ უნდა 150 წლამდე 150 წლამდე შეიძლება აირჩიონ. არაფერი აღარ დარჩა. ხო ყველა ოპოზიციონერი მოკლა. ყველაფერს დავირო დაანებო. ანუ არა ლოგიკურია ერთი შეხედვით და აი ეს ლოგიკის დაჭერა უნდა. აი ეს არალოგიკურობაა ჩემთვის რა ქვია ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი წერტილი რომ გავიგოთ თუნდაც ჩვენ რა დღეში ვართ. იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ ლოგიკურად ახსნათ და ის არ იქცევა ლოგიკურად. ერთი შეხედვით რაღაცა შეიძლება მოგვეჩვენოს ლოგიკა, მაგრამ მეორე მხრივ აი ეს ლოგიკა არ არის. და ამიტომაც ჩვენ გვიჭირს ამის წინააღმდეგ ბრძოლა. იმიტომ რომ იმ რეალობიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ თავშია, იმ ლოგიკიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ აქამდე გქონდა, ეს არ იქცევა ეს. და ამიტომ ძალიან ჭირს. და რასაკვირველი არის ერთი ადამიანი, იმიტომ რომ აქ არის რაღაცა ჯგუფზე საუბარი. საერთოდ ნებისმიერ დიქტატურისათვის დამახასიათებელი ერთ-ერთი ბელადის. აქ ჩვენ სპეციფიკა გვაქვს. რასაკვირველია, როდესაც ბელადი არ ჩანს თითქმის. ხო? მაგრამ ის არის ყველაფრის უკან. ხო, ნუ ის არის როგორც მეთოჯინე, რომელიც ამას ყველაფერს აკეთებს, მაგრამ არ ჩანს ეს ბელადი. აქ შეიძლება ვიფიქროთ, ესეც ის არის, რა ქვია, ესეთი ჰიპოთეზა, რომ კარგი, შეიძლება ესეც არ არის ბელადი და იმის უკან დგას სხვა სახელმწიფოს ძალები, ვთქვათ, ხო? აი ხა მაგალითისთვის უბრალოდ გულახდილები რო ვიყოთ. ხშირად აი ეს პროპაგანდისტული ქართული ოცნების მესიჯები მოქმედებენ, ხო? ხედავთ საზოგადოებაზე მათ ზემოქმედებას. რაღაცა გარკვეული ნაწილზე მაინც საზოგადოებისა მოქმედებენ. ახლა უყურებ ამ ადამიანებს, მათ შორის ვერავის ვერ ხედავ, რომელსაც შეუძლია ვთქვათ ეს მესიჯები ესე დააწყოს, ეგრეთ წოდებული მესიჯ ბოქსი აწყოს. ასეთი თუნდაც ბოროტი, ცუდი, ჭკუის ადამიანს მე ვერ ვხედავ პირადად. ანუ ვიღაცები არიან მათ უკან, რომელსაც ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს. და ამიტომაც ძალიან რთული არის ბრძოლა. ძალიან რთულია ბრძოლა, როდესაც აი თითქოს თვალი ახვეული გაქვს. და თითქოს ეს პირები უბრალოდ არის ოპერატორის პირები. ხო, კი. და ის ვიღაცები დგანან წინ და ჩვენ საუბრობთ, ეხლა გვიწევს საუბარი, ხა სხვანაირად არ გამოვა, გვიწევს საუბარი, რა თქვა თუ ვიღაც კობახიძემ, რა თქვა ვიღაცა დინარაძემ, რა თქვა ვიღაცა, რა ვიცი მე, ვოლსკიმ ან X-მა და სინამდვილეში ესენი არიან ის თოჯინები, რომელსაც ზაფით იმართებიან, ხო? თუ საერთოდ deep state-ზე ვლაპარაკობ, deep state-ის ნათელი სახე საქართველოს მე მგონია. კარგი მაგალითი. ხო, ეს deep state-ზე ვლაპარაკობ, ეს არის რაღაცა სხვა ძალები, როდესაც არიან ზურგს უკან და წინ სხვები დგანან და ისინი არ არიან მართლა გადაწყვეტილების მიმღებები. და აი deep state-ის ნათელი მაგალითია. მე ხშირად მithქვამს მაგალითად, რომ აი 2003 წლამდე ვარდების რევოლუციამდე რომელიც ძირეულად შეცვალა და რაც არ უნდა პროპაგანდა გაწიონ ეს დარჩება საქართველოს ისტორიაში უმნიშვნელოვანეს მომენტად მანამდე ძალიან ბევრი უცხოელისათვის მიმიცია ან ინტერვიუ ან რაღაცა რჩევები რომლებიც აქ ჩამოდიოდნენ რომ დაეწერათ თავიანთი სამაგისტრო დისერტაციები სტატიები თუნდაც იმასთან დაკავშირებით საქართველოს როგორც მაგალითი არ შემდგარი სახელმწიფოსი failed state-ის ხო ეხლა ყველაზე ჩემი ჰორორი წარმოდგენა ეხლა მომიწევს ასევე უცხოელებს აუხსნათ როგორ შეიძლება უცბად ძალიან ჩქარი ტემპებით ჩამოიშალოს დემოკრატია ის მცირედი დემოკრატიაც კი რაც თითქოს და ქონდა ერთ ქვეყანაში და ეს ქვეყანა გახდეს რაღაცა ჩვეულებრივი დიქტატურა რატო ვერ მოახერხეთ ეს ნაციონალური კონსოლიდაცია რაღაც იდეებზე იმიტომ რომ ეს საკითხი ხა გასაგებია ვიღაცა ოპორტუნიზმის გამო გახდა მოწყვლადი გასაგებია ვიღაცა ფულის გამო, იმის გამო, ამის გამო, 1000 გვარი ესეთი პრაქტიკული მიზეზებია და საზოგადოების კონფორმისტია. არ შეიძლება არ ყოფილიყო კონფორმი, მე რო ლაპარაკობ ხოლმე ხშირად საბჭოთა კავშირის ისტორია უნდა შევისწავლო და ასე შემდეგ. 70 წლის განმავლობაში კომუნიზმი როდესაც იყო ქვეყანაში, დასაწყისში შეიძლება სულად გულანთებული კომუნისტები იყვნენ და ჩვენ ხო ვეღარ მოვესწარით ამ გულანთებულ კომუნიზმს. ჩვენ როცა ვიყავით პატარები, მაშინ ეს იყო რა ვქვა სრულად დამპალი სისტემა, რომელშიც მხოლოდ იმაზე იდგა რომ
საზოგადოება იყო კონფორმისტული და ეს კონფორმისტი ცდილობდა კარიერისტიც იყო ზოგჯერ ან თუნდაც კარიერისტიც არ ყოფილიყო სახში ეკდოდა ხმას არ იღებდა და ცდილობდა რომ რაღაცა თქვათ კარიერული სვლა ამაღლებულიყო კარიერულად ამ საფეხურებზე რაღაცათვის მიაღწია რომ შედარებით უკეთესი ცხოვრება ჰქონოდა შეუძლებელია თუ ჩვენ არ გავითვალისწინებთ აი ამ საბჭოურ გამოცდილებას რომ ჩვენ დავინახოთ რატომ გვაქვს ბევრი სხვადასხვა პრობლემა უამრავი პრობლემა გვაქვს ამასთან დაკავშირებული იმ თაობასაც სულ ვეუბნები ხოლმე ახალგაზრდებს მათაც რომელიც საერთოდ არ მოსწრებიან არც კომუნიზმს არც საბჭოთა კავშირს არაფერი იმიტომ ეხლა ამ საუკუნეში დაიბადნენ ხო აი ის იმათაც კი აი შთამომავლობით ეს გადაეცემათ ამიტომაც აქ შეუძლებელია რომ არ იყოს საზოგადოების დიდი ნაწილი კონფორმისტი იმიტომ რომ აი ასეთი ოჯახებიდან მოდის ეს ხალხი აი საბჭოთა კავშირი დაინგრა მე ესეც ვიღაცებმა თავისათვის გამოიყენეს ამ ნანგრევები და რაც შეიძლება მეტი გაეტანა დიდი ნაწილი საზოგადოების ხო ამ საბჭოთა პერიოდში იყო სრული კონფორმისტი და ამ საზოგადოების შთამომავლები ვართ დღეს ჩვენ სხვა ხო არაფერი და არ უნდა გვიკვირდეს ის რომ საზოგადოების დიდი ნაწილი არის კონფორმისტი ხო აი ძალიან უცნაური შემთხვევა გვაქვს ახლა ამა დოროთეს შემთხვევაც რაღაცა ძალიან სიმპტომატური მომენტია ბევრია ეგეთი ხო ანუ ეკლესიას რომელსაც აქვს თითქოს და ეს ლეგიტიმაციის მაღალი დონის შესაძლებლობა და ტრიბუნა რომ ხალხმა მოусმინოს და ამ ტრიბუნით არავინ არ სარგებლობს გამოჩნდა ერთი რაღაცა ღვთისმიერი ადამიანი რომელმაც ეს ტრიბუნა ეკლესიაში არის კიდე რამდენიმე ადამიანი კიდე აი თუნდაც ეხლა მართლაც ეხლა როდესაც დოროთეს ვახსენეთ არ შეიძლება არ ვახსენოთ ზაზა თევზაძე რომელიც თევზაძე როგორც თვითონ წესამბოლო რომელიც ეხლა წლებია მართლა რა ქვია დადის ამ დემონსტრაციებზე და თავდადებული ხო ისე ვამბობ რა ქვია ხო მაგრამ ეს ძალიან საინტერესო მომენტია მართლაც რასაც ლაპარაკობ ხო ანუ გამოჩნდნენ თითოეული ადამიანები მოდით ეს შევასწორებ ჩემს ნათქვამს ვინც აიღო ეს ტრიბუნა ამ დროს მსმენელი მილიონობით არა მთელი ქართველი ერია მათ შორის ის დაბნეული ხალხიც არის რომელიც შეიძლება არ უთანამზნობს მაგრამ იქნება უფრო ავტორიტეტმა აუხსნას რა შეესაბამება ვერ გაერკვია ბევრი ხო ამით არ სარგებლობენ ვინც გამოვიდა პირიქით აი როგორი რეპრესიების რა ქვია ეკლესია ისევ საბჭოთა კავშირს დაუბრუნდებს როგორც სრულიად, რა ქვია, სახელმწიფოსთან ძალიან კარგ ურთიერთობაში მყოფი, განსხვავებით მაგალითად ზოგიერთ სხვა სოციალისტ ქვეყანაში, თუნდაც პოლონეთში, კათოლიკური ეკლესია, რომელიც ებრძოდა კომუნიზმს, მასთან შეზრდილი ინსტიტუცია, რომელიც აბსოლუტურად ასევე კონფორმისტული იყო ხელისუფლებასთან მიმართებაში. და რასაკვირველია გავლენები წარმოუდგენლად დიდი რუსეთის ამ ეკლესიაში ხარ არ უნდა ესეც უნდა გავითვალისწინოთ ისიც გვახსოვს მაგალითად 2012 წლის არჩევნების დროს ეკლესიის რამდენი მსახური მოუწოდებდა თავის მრევლს რომ არავითარ შემთხვევაში არ მიეცათ ხმა ნაციონალურ მოძრაობისათვის სააკაშვილისათვის და ასე შემდეგ და მიეცათ მისი მოწინააღმდეგისათვის ხმა ხო მაშინ მშვენივრად გამოდიოდნენ და მაშინ არავინ თითქოს არ უშლიდა ამაზე საუბარს და დღეს როდესაც მართლა გადამწყვეტი მომენტია საქართველოს ისტორიაში, გარდამტეხი მომენტია. ისედაც უკვე ისეთი ზარალი მიიღო საქართველოს სახემ უცხოეთში, რომ აი უბრალოდ აღარც გვახსენებენ. ხო? ძალიან რთულ მდგომარეობაში ვართ და ამას რო თავი დავანებოთ უცხოეთთან ურთიერთობას, ქვეყნის შიგნით ელემენტარულ ადამიანურ თავისუფლებებს ვკარგავთ, დავკარგეთ. ისევ რომ განათლების რეფორმას დაუბრუნდეთ, ეხლა დავკარგავთ უნივერსიტეტებს, რომელშიც სულ მცირე ჩანასახის სახით მაინც არსებობს რაღაც ავტონომიურობა. ის რომ რა ქვია ეს უნივერსიტეტები არ ემორჩილებიან პარტიის გენერალურ ხაზს, როგორც კომუნისტები იტყოდნენ ხოლმე. რომ ესეთი რაღაცაც არსებობს ამ ქვეყანაში. აი მას ყველაფერს ვკარგავთ და მართლაც ადამიანი შეიძლება დაიჭირო იმის გამო, რომ ტროტუარზე იდგეს. და აი ამ დროს ეს ეკლესია, რომელსაც თითქოს და აქვს რაღაც ავტორიტეტი საზოგადოებაში, სრულად ჩუმად არის და ხმას არ იღებს. ეს საბოლოო ჯამში მას ეკლესიას ძალიან სერიოზულად დაარტყავს, იმიტომ რომ როცა ქვეყანა სჭირდებოდა ეკლესიის წარმომადგენლები გამონაკლისების გარდა არ იდგნენ იქ, სადაც ხალხი იდგა. ხო.
ხომ, აი სომხეთში მქონდა ზუსტად მსგავსი შემთხვევა, ხომ, აი პრემიერ-მინისტრს აღმოაჩნდა საკმარისი პოლიტიკური გამბედაობა, რომ რაღაცა ძალიან ანალოგიურ პრობლემებზე იქ ესაუბრა და აი ჩვენთან თუ იქნება შემდეგ საზოგადოება მზად, რომ უბრალოდ სარკეს ჩაიხედოს, კი არაფერი არ უნდა მოვიგონოთ და ვინმეს და უბრალოდ სარკეს ჩაიხედოს, რაც ხდება, ნუ ძალიან რთული საკითხია. ეხლა ბოლოს ჩვენი დისკუსიის ბოლოს მინდა შეაჯერო ანუ ჩვენი ეს პრობლემატიკა რომელიც ალბათ არ გადაწყდება ხვალდაზე, მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს, მაინც ოპტიმისტურად ხედავ, რომ შეიძლება დაუშვათ გადაწყდეს. აი ტრამპის პრეზიდენტობის გასulis შემდეგ იქნება რაღაც აი ამ მარაზმა მეორე ასე თქვათ მხარე გააღვიძოს, რომელსაც ისევ იმ ასე თქვათ ისტორიის პროცესის დაბრუნებისთვის ბრძოლის ლიდერები გამოაჩინოს, ხო? შენ როგორ ხედავ? აი უკრაინის კრიზისი, საქართველოს პოლიტიკური რეჟიმის აი ეს მიმდინარე კრიზისი ჩვენ გასაძლები გვაქვს და მე გავალთ ფონს თუ როგორ ხედავ აი ამ პროცესს? თუ შეიძლება ითქვას ეს იმდენად რთული ასე თქვა ისტორიის დინამიკის პროცესია მართლაც წარმოუდგენელ რთულია, იმიტომ რომ აი მართლაც ვართ აი ამ ეპოქების ზღვარზე. წარმოუდგენელი არ გვაქვს შემდგომი ეპოქა როგორი იქნება და რას გვიქადის ეს მომავალი. არა მარტო აქ ჩვენს ქვეყანაში, არამედ ქვეყნის გარეთ. მიუხედავად ამისა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ეგრეთ წოდებული ხელისუფლება ამ ძალაუფლებას აქ ვერ შეინარჩუნებს, იმიტომ რომ უბრალოდ საზოგადოება მაინც ბევრად უფრო ჯანმრთელი ვიდრე მათ ჰქონიათ. აქ ჯერ კიდევ. ეხლა ყველაფერი მოსაოდნელია ის რეპრესიები, რომელიც გამოიარა ქართულმა საზოგადოებამ, ეს წარმოუდგენლად შეიძლება მოგვშენებოდა სულ 2 წლის წინ. ჩვენ მაშინ საუბრობდით კიდეც აი ვისაწყებს შემდეგ უკრაინაში, რომ ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული იმაზე, როგორ გადაწყდება უკრაინის ომი. ეხლა მაგალითად ტრამპი ახსენე. სამწუხაროდ ამასობაში მე უკვე ვფიქრობ, რომ აი მართლაც 1 წლის წინ ჯერ კიდევ ბევრი იყო დამოკიდებული იმაზე, უკრაინაში ომი როგორ გადაწყდებოდა. ახლა შეიძლება უკრაინაში ძალიან კარგად გადაწყდეს ამისი ერთი შეხედვით თითქოს ესე არ გამოიყურება, მაგრამ აი დაუშვათ და გადაწყდა უკრაინაში ყველაფერი ისე კარგად, როგორც ჩვენ ვსურს. აი ასეთ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ეს დიდად საქართველოს უკვე აღარ იმოქმედებს. ტრამპი კიდე სხვა საკითხი, ახლა ამაზე არ მინდა კიდე ბევრი ლაპარაკო, ახლა თუნდაც იგივე სტრატეგიაში ყველაფერი ესეთი საშინელება კი არ იყო, რაღაცები ლოგიკურად გასაგებიც არის ამერიკის მხრიდან, ეს და იქაც შეიძლება რაღაცა დადებითი და უარყოფითი ვიპოვოთ. მაგაზე არა ლაპარაკი. საერთოდ ვერ ჩამოვკიდებდით ტრამპზე საქართველოს მომავალს, ეს საერთოდ არ მიმაჩნია აუცილებლად, მაგრამ აი ერთ რამეს გეტყვი რა, დასაწყისშიც რაღაც დავიწყე ამაზე საუბარი, რომ დასავლეთშიც სამწუხაროდ გონიათ, რომ აი ეს ომი დამთავრდება, იქ ტრამპი შეიძლება ერთჩვენელ დღეს აღარ იყოს და თითქოს სამყარო დაუბრუნდება ისევ ძველ მდგომარეობას, რომელშიც იყო. არა, ეს არ მოხდება. ნამდვილად ვართ ისეთი ცვლილებების პერიოდში ვიმყოფებით, რომელიც არის შეუქცევადი. ასე რომ იმის იმედად ყოფნა, რომ აი რაღაცა რაც ჩვენთვის ცნობილი იყო, რასაც ჩვენ სტაბილურობად აღვითქვამდით, რაც იყო საყრდენი ჩვენი, იქ დაბრუნება აღარ მოხდება. მიუხედავად ამისა, ჩვენ ამ ქვეყანაში აუცილებლად უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ის მცირედი თავისუფლებიც, რაც მართლაც აი 30 წელიწადზე ცოტა უფრო მეტის პერიოდში მოვიპოვეთ, შევინარჩუნოთ. უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ურთიერთობები ქვეყნებთან, რომელიც აი ამ ფასეულობებს პატივცემენ, კონდეს ძალიან კარგი და ვიყოთ მათთან ერთად ამ თავისუფალი ერების კავშირში და არ ვიყოთ იზოლირებული. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მიუხედავად იმისა, რამდენიც გინდა, იმდენი შემიძლია, მე ბევრად უკეთესად შემიძლია გავაკრიტიკო ევროპის კავშირის, ევროპის ქვეყნების ის პრობლემებსაც უკეთესად შეიძლება ვხედავდე, რომელიც იქ არის. მიუხედავად ამისა, ამაზე უკეთესი დღეს არაფერი არ გვაქვს ჩვენ არჩევანი. და სოფლიოსაც მე ვიტყოდი. არა აქვს უკეთესი არჩევანი. მე არ მინდა ვიცხოვრო ავტორიტარულ ქვეყანაში, სადაც არ მექნება თავისუფლებები, სადაც არ მექნება ხმისამოღების საშუალება. ამისათვის ჩემი ღრმარწმენი ყოველთვის ღირს ბრძოლა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გავაგებინოთ პირველ რიგში
ახალგაზრდა თაობას, აი ლაპარაკობენ რა ეს ახალგაზრდა თაობა მოდის და ეხა ეს იქნება რა ქვია, რაც დავიბადე იმის შემდეგ სულ ასე ლაპარაკობენ, ჩემი თაობაც ასეთი იყო და მე იმის შემდეგ კიდე მოვიდნენ და მანამდეც იყვნენ და ასე შემდეგ. მაგრამ რასაკვირველია, მომავალი არის ამ ადამიანების და ძალიან მნიშვნელოვანი, მათ კარგად გაიგო, რომ თუ ისინი აი ისეთ ქვეყანაში გაიზრდებიან, როგორც არის დღეს რუსეთი, როგორც არის და იყო კიდეც რუსეთი, როგორც არის ჩრდილოეთ კორეა. ან მაგალითად მე დიდი პატივისცემითა და სიყვარულით ვარ ახსავსე ირანელების მიმართ, რომელიც თავდაუდებლად იბრძვიან იმ რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც წინაშე არის, მაგრამ ამ ხო გაგრძელდა რაღაცა წარმოუდგენელ დიდი ხნის განმავლობაში ირანელებს ვიცნობ, რომლებიც მეუბნებოდნენ, რომ ვერ წარმოედგინათ, რომ ეს მოვლები ამდენი ხანი ძალაუფლება შეინარჩუნებდნენ და ეგონათ, რომ როგორ შეიძლება ისინი არიან და ამან გაუმწარა სიცოცხლე თაობებს იქ, ხო? აწლეულების განმავლობაში დიდი კულტურის მქონე ერს ხო აი დედაუტირა შეგვიძლია თქვა და მართლაც აქვს საუკეთესო წარმომადგენლები უცხოეთშიანენ წასულებენ იქ ციხეში სხედან თუ არ უნდათ აი ასეთ ქვეყნებში იცხოვრონ რასაკვირველია უნდა იბრძოლონ ამისათვის ბრძოლის გარეშე არაფერი არ იქნება აი ეს ბრძოლა არის მუდმივი ბრძოლა თქვენ გახსოვთ ალბათ რა ქვია თავის დროზე მამაჩემმა დაწერა ამის თაობაზე რომ აი ლევანსანიძე დაწერა უქარქაშო ხლები ესე მთავრდება ეს უქარქაშო ხლები მე რა ქვია ქარქაშებში ჩააგო ქართულმა ხალხმა ხმლებიო და მომაჩვენა თუ ქარქაში ჩააგო მოგდება ერიო ამიტომ ეს არის მუდმივი ბრძოლა რა ქვია და არასოდეს არ დადგება ესეთი მარადიული მშვიდობის ეპოქა ამიტომაც აუცილებელი არის ბრძოლა და ბრძოლა დღეს და არა ხვალ და ზეგისათვის მისი გადატანა იმიტომ რომ ხვალ და ზეგი კიდე უფრო გვიან იქნება და როგორ ბრძოლა უკეთესად ამ მდგომარეობაში არ ჩავარდებოდით ამ მდგომარეობაში დღეს ვართ ჩვენ და ეს მდგომარეობა არანაირად არ ასახარბიელო რამდენადაც არ უნდა ეცადოს ამას რა ქვია პროპაგანდა მოგვაჩვენოს და მან თვითონაც იციან რომ ეს მდგომარეობა არანაირად არ არის ახარბიელო ეს იქნება ძალიან სერიოზული დარტყმა თუნდაც იმ ადამიანებისაც გასაგები იყოს მათ ჯიბეზე, ეკონომიკაზე, ქვეყნის რამდენი ცხაპრები არ მოყვნენ, დიდი ზრდა აქვს საქართველოს ეკონომიური, ეს იქნება ძალიან სერიოზული, თუ ეს აინტერესებს და ჩვენ ხედავთ უკვე ჩვეულებრივი საერთო საკაცობრიო ადამიანის თავისუფლებიდან რამდენად არის ეს უკვე შეზღუდული საქართველოში და კიდე რამდენად უფრო შეიზღუდება, რადგანაც ეს თვითმარქვია ხელისუფლება, რომელმაც მიიტაცა ძალაუფლება, აპირებს რომ ეს ძალაუფლება არ გაუშვას ხელიდან. და არ გაუშვებს თუ ჩვენ ხელი არ ჩვენ თუ ხელი არ შეუშალეთ, თამაში ასაკურველი არ გაუშვებს. ასე რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ვიბრძოლოთ სანამ ეს შეგვიძლია. მადლობა ლაშა. ძალიან საინტერესოდ ვისაუბრეთ. იმედი მაქვს რომ მაყურებლებს მოეწონა ჩვენი დისკუსია. მეგობრებო, ჩვენ გემშვიდობებით, მოვალ კვირაში ვხვდებით იგივე. მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.